27 ოქტომბერს აფხაზური ენის დღე აღინიშნება. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა მთავრობის ხდომა აფხაზური ენის დღის მილოცვით დაიწყო. პრემიერმა აფხაზურ საზოგადოებას და საქართველოს მოსახლეობას ეს დღე მიულოცა და აფხაზებთან ერთად მშვიდობიანი თანაცხოვრების იმედიც გამოთქვა. მინდა მოგილოცოთ აფხაზური ენის დღე. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. აფხაზური ენა ქართულთან ერთად აფხაზეთის ტერიტორიაზე არის სახელმწიფო ენა. მინდა მიულოცო არა მხოლოდ აფხაზური საზოგადოების წარმომადგენლებს, არამედ მთელ საქართველოს. მე დიდი იმედი მაქვს და ჩვენ ყველას გვჟერა, რომ ჩვენ მოვიშუშებთ იარებს და ყველანი ერთად ვიცხოვრებთ ერთიან, მშვიდობიან და ძლიერ ქვეყანაში. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობამ აფხაზური ენის დღესთან დაკავშირებით სპეციალური განცხადება გაავრცელა. აფხაზური ენა ქართულ ენასთან ერთად საქართველოს კონსტიტუციის თანახმად სახელმწიფო ენის სტატუსის მატარებელია აფხაზეთში. მისი დაცვა და განვითარება საქართველოს მთავრობის ერთ-ერთ პრიორიტეტთაგანს წარმოადგენს. მთელი საქართველოს ტერიტორიაზე აფხაზეთის მთავრობისადმი დაქვემდებარებულ საგანმანათლებლო დაწესებულებებში ისწავლება აფხაზური ენა. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში არსებობს აფხაზური ენის კათედრა. ფუნქციონირებს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის აფხაზურენოვანი საიტი. აფხაზურ ენაზე ითარგმნება გამოჩენილი მწერლების, პოეტებისა და საზოგადო მოღვაწეების ნაშრომები. აფხაზეთის საინფორმაციო უზრუნველყოფის ცენტრის მიერ ხორციელდება აფხაზურ ენაზე ყოველკვირეული სატელევიზიო გადაცემის ტრანსლაცია და ყოველივე ეს ემსახურება აფხაზური ენის როგორც ასიმილაციის შედეგად გადაშენების საფრთხის წინაშე მდგომი ენის დაცვასა და ენათა მსოფლიო საგანძურში ხირსეული ადგილის დამკვიდრებას. ნათქვამია აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის განცხადებაში.